გრძელდება საინტერესო თემით, ჩვენთვის საამაყო თემით, ნამდვილად და მე მგონი თითოეული ქართველისთვის, რადგან თბილისში გამართული ხდით მოფარიკავეთა მსოფლიო თასის გამარჯვებული საქართველოს მოფარიკავეთა ნაკრების ლიდერი სანდრო ბაზაძე გამარჯვებული გახდა. ეს ისტორიული გამარჯვებაა, ვინაიდან ის პირველი ქართველი მოფარიკავეა, ვინც ასეთ წარმატებას მიაღწია. ტურნირში კაცთა შორის შეჯიბრში საქართველოს 13 წარმომადგენელი, სულ კი 188 სპორტსმენი 40-ზე მეტი ქვეყნიდან მონაწილეობდა. სანდრომ 6 ორთაბრძოლა მოიგო და მსოფლიო თასიც მოიპოვა. დიახ და მას უკვე ჰქონდა ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები, ოქრო კი პირველად მიიღო და ისტორიული ოქროს მფლობელი სანდრო ბაზაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. სანდრო, მოგესალმებით. მოგესალმებით, დილან ჩიდობს. ნამდვილად საამაყო ამბავია, ისტორიული გამარჯვება და გვიანბე შენი ემოციების შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანია, ნამდვილად. ძალიან კარგად დაიწყო ჩემთვის 2022 წელი, ბედნიერი ვარ. პირველად იმას ვიტყვი, რომ ჩვენ ქვეყანაში ჩატარდა და ეს უფრო ორმაგად მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და ძალიან მახარებს ეს შედეგი, იმიტომ რომ იმასაც აღნიშნავ, რომ რეიტინგში კი ძალიან დამეხმარა წინსვლისთვის, უკვე მესამე ვარ მსოფლიოში და ბრავო. Ну, ყველაფერი ისე მიდის, როგორც დაგეგმილი მაქვს და ვიმედოვნებ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ სეზონის ბოლოს ლიდერობასაც დავიმსახურებ. ეჭვით სარმება. და თვითონ ორთაბრძოლა გავიხსენოთ, ასე რომ თქვათ, იმიტომ რომ პროცესში ხო, ფინალში მიიღე ტრამვა და მაინც გააგრძელე და საბოლოოდ შედეგიც ყველამ ერთად ნახეთ. აი ამ პროცესში, აი რა გაძლევს ხოლმე სტიმულს და რა გაიძულებს რომ ბოლომდე იბრძოლო და ის შედეგი დადო, რაც ყველამ ერთად ვიხილავთ. ტრამვის მიუხედავად. ტრამვის მიუხედავად. კი, აი ნამდვილად მე თვითონაც შეშინებული ვიყავი ამ ბილიგზე რო ვიდექი, იმიტომ რომ ძალიან მეტკინა კუნთი დავიზიანე და ანუ უკვე ისეთი ანუ ექიმების დახმარების შემდეგ ვიფიქრე რომ არ უნდა გავჩერებულიყავი, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა ამ შედეგის ჩვენება, ველოდებოდი ჩემი თავისთან უკვე დიდი ხანია და გადავლახე ჩემს ძიდეს ტკივილი და შედეგიც სახეზე იყო. სხვათაშორის, აი ორთაბრძოლებს თვალს როდესაც ვადევნებთ, ყოველთვის შენი ემოციურობა ძალიან მკვეთრად ჩანს ხოლმე და ჩვენც გვედება რაღაც ეს განწყობა და შემდეგ გაორმაგებული ინტერესით გულშემატკივრობთ ხოლმე. მაინტერესებს ემოციურობას შენ შემთხვევაში, აი თუნდაც ორთაბრძოლის დროს რა როლი აქვს? ყოფილა შემთხვევა, რომ სწორედ შენმა ემოციურობამ ხელი შეგიშალა, თუ პირიქით გეხმარება რაღაც დამატებით ძალას გმატებს? კი, ნამდვილად ძალიან სწორედ აღნიშნეთ. ხანდახან ყოფილა ნამდვილად წარსულში რომ ხელი შეეშალა, მაგრამ მსგავს რაღაცას არა, ეს უფრო გამარჯვების ემოცია იყო, მაგრამ ემოციას ხანდახან შეიძლება ვერ გააკონტროლო ნამდვილად და იქ რაღაცა მსაჯი შეცდომა, რაღაცა სხვა არ გამოგივიდა რაღაც და ანუ ემოციურად რთულია რომ გააკონტროლო და ვფიქრობ რომ უკვე შემიძლია ამის კონტროლი და გამარჯვების ემოციები რო სულ გამარჯვების ემოციები დაგანახოთ და არა სხვა ემოცია და აი ძალიან დიდ ძალას შავდეთ მამაში რომ სულ გამარჯვებულ პირველი ადგილის ემოციით გაგახაროთ თქვენს და ჩემი თავის. ნეტავის მსაჯი თუ გიყურებდა ოლიმპიურ თამაშში? კი, რა საერთო მოკითხვა. ხო, იცი რა, ამ გამარჯვებით მე მგონი დაამტკიცე რომ ნამდვილად იმსახურებდი იქაც. კი, ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო პირველი, რაც გავიფიქრეთ ჩვენთვისაც, აი ეს შეგრძნება იყო. მოდი ბავშვობაში დაუბრუნდეთ. თავდაპირველად, ნუ ბუნებრივია, ძმა და მამაც ასე ვთქვათ, ფარიკაობით არიან დაკავებულები და ბავშვობიდან ასე თან დაძდევს შენს ცხოვრებას ეს სპორტი, მაგრამ მაინც აი როდის გადაწყვიტე რომ გინდოდა შენც ეს გზა აკეთე? ვინც გამოტოვა ვიკას რუბრიკა, ახლა გაიგებს ამის შესახებ. აი არ ვიცი, მომინდა უბრალოდ, ну დარბაში უბრალოდ დავყვებოდი ხოლმე, უყურებდი ვარჯიშებს, სხვა საქმე რა მქონდა, უყურებდი ხოლმე ჩემი ძმის ვარჯიშს, როგორ ვარჯიშობდა. დიდი სურვილი და განსა არ მქონია რომ ამ სპორტზე სიტყვაზე დავიმკვიდრებდი ადგილს, მაგრამ ძალიან ემოციური და აზარტული სპორტია და ჩემ მე როგორი ადამიანიც ვარ, ძალიან უხვდება ეს ყველაფერი და ну, რა თქმა უნდა, პირველი თავარი მიზანი ის იყო შემდეგ რომ ჩემი мама, ჩემი ძმა და ნათესავები, მაგრამ მე თვითონ აღმოაჩინე ჩემი თავი და ძალიან მომეწონა და მართალი გითხრათ არ ვნანობ რომ ამ სპორტში დავიმკვიდრე ადგილი და
ჩემი აზრით შედეგიანადაც. სანდრო, იცით რა მაინტერესებს? ახ ალბათ ძალიან ბევრი დამწყები სპორტსმენი გვიყურებს და მათთვის რაღაცა ერთგვარი რჩევები შეიძლება ცოტა უხეში ნათქვამია, მაგრამ რეალურად რა არის საჭირო იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიო, რომ პირველი იყო, რომ გამარჯვებული იყო და გამარჯვებას მიაღწიო? შეგვიძლია რაღაცა ეს ფორმულა საინტერესო? შენგან, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან დიდი პოპულარიზაცია გაუწია პირადად ჩვენ ამ სპორტს და ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდა ამ სპორტით და მე მგონი ძალიან კარგია. პირველში ძალიან მომხრევა მე მე რომ ძალიან ბევრმა ახალგაზრდა ბევრი ახალგაზრდა სპორტით დაკავდეს მოუწოდებ და ძალიან დიდი სურვილი მექნება მშობელს ურჩიო რომ არა მარტო ფარიკავით არა აქ მშობლებმა სპორტს ვიყვანონ ბავშვი სპორტში და მაქსიმალურად გაატარონ დრო სპორტულად შემი აზრით შედეგსაც ნახავენ თვითონ რა შეიძლება უკვე ძალიან მაბედნიერებს პოპულარიზაცია უკვე ნელ-ნელა წინ მიიწევს ჩვენი სპორტი დარბაზში უკვე ძალიან ბევრი ბავშვები დადიან და ეს מחარებს მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ჩემი კარიერის შემდეგ შედეგებია ჩვენონ ახალ და მაბედნიერებს რომ სხვათა შორის ძალიან ძლიერი ახალგაზრდა სპორტსმენები და კარგი თაობა მოდის და მე ყველანაირად ვეცდები რომ წვლილი შევიტანო მათ განვითარებაში და სამამავლო გეგმებიც მიმოვიხილოთ თუ არის შესაძლებელი? კი, სამამავლო გეგმები ყველაზე ახლო მომავალში რაც არის ევროპის ჩემპიონატი ივნის მაისის ბოლოს არის სპორტსები და ყველაზე მთავარი შეჯიბრი მაინც ჯერჯერობით ჩემპიონს ეს იქნება. მაქსიმალურად ვეცდები რომ გავაუმჯობესო წინაწლის არა სამწუხაროდ არ ჩატარდა პანდემიის გამო ბოლო ევროპის ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედალი მოიპოვა და ყველანაირად ვეცდები რომ გავაუმჯობესო შედეგი და რაც შეეხება ყველას კარგად მოეხსნება მთავარი მიზანი პარიზის ოლიმპიური თამაშებია და რა თქმა უნდა ვიბრძოლებ ჩემი მთავარი მიზნისთვის. გადასარევ. გისურვებთ რომ ეს მიზანი რეალობად იქცეს და ასეც იქნება დარწმუნებული ვარ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ. ჩვენი გადაცემა გულშემატკივარია. ძალიან ძალიან. არა მხოლოდ ჩვენი გადაცემა, მთელი საქართველოს. ამაყები ვარ ჩვენით და იცი ერთი კითხვა მაქვს ბოლოს. ჩაფხუძე რო საქართველოს დროშა იყო, ეს ასე არის ხოლმე დროშები მე რაღაც არა. არა, არა, ეს ძალიან ლამაზია. ჩემი სურვილით. თუ გინდა გააკეთე. ბრავო. ძალიან ლამაზია. დიდი მადლობა. ბრავო. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ამ და სხვა გამარჯვებებისთვის და ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციისთვის მართლაც რომ ვამაყობთ თქვენით და უღრმესი მადლობა მსოფლიოში მესამე რომ ხარ უკვე მართლა მსოფლიოში ძალიან მალე პირველი ციკნემა მე ჩვენს ამეპარემ. კი, დიდი დიდი მადლობა. დიდი მადლობა სანდრო. მადლობა გემშვიდობებით. ჩვენი ქვეყნისთვის როგორი წარმატება. ხო და როგორი ამაყი ხარ ამ დროს აი ან რუსი მეტოქე რომ დაამარცხე ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ბაზაძე. ნამდვილად, ნამდვილად.